გამარჯობა ბატონო გიგლა, დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ პოლიტარჩი. როგორ მიდის იურისტის გარემოსთან ურთიერთობა? მე მგონი საკმაოდ ჯანსაღად. რა ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ აღმოაჩინე საკმაოდ დიდი და ფართო სამყარო და მინდა გითხრათ რომ იმდენად საინტერესო სამყარო რომ თავიდან ბოლომდე ჩავეფალე ამ პროცესში. სამწუხაროდ როგორც მე, როგორც ჩანს საზოგადოების ძალიან ფართო წრემ არ იცის რეალურად რას გულისხმობს გარემოს დაცვის საქმიანობა და რა ფუნქციები აქვს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს, რამდენად მრავალფეროვანი ამოცანების წინაშე დგას სამინისტრო რომ და რა პრობლემები აქვს მას გადასაჭრელი და ეს არის შეიძლება ითქვას ჩვენი ცხოვრების რეალურად ანი და ჰოე. გარემოს დაცვაზე როცა ვლაპარაკობთ, ჩვენ ძირითადად აქცენტს ვაკეთებთ ხოლმე მდგრად განვითარებაზე, გულისხმობთ იმას, რომ რესურსები, რომელიც არის დღეს ხელმისაწვდომი ჩვენთვის, ასევე ეკუთვნის მომავალთაობასაც, ამდენად რესურსების გამოყენების პროცესში ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ განახლებადი რესურსი დაუტოვოთ ასევე მომავალთაობასაც. ანუ იგივე სფეროების ცვლილებით შედეგი იდება, პროკურატურა, სოფლის მეურნეობა, ახლა გარემოს დაცვა. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირისათვის მაინც და მაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმას, რომელი დარგის სპეციალისტი ხარ შენი ძირეული განათლებით. კი, მე დავიწყე ცხოვრება იქ, ასე ვთქვათ, სამსახურებრივი მოღვაწეობა გულისხმობ პროკურატურას. მაგრამ დიდი ხანი გავიდა მას შემდეგ და 2004 წლიდან 2012 წლამდე აღებულმა პაუზამ, როცა მე აქტიურად ჩავერთე პოლიტიკაში, ძალიან ბევრი რამ გადამაფასებინა და დამანახა. შესაბამისად, მე მართალია საკმაოდ დიდი ხანი ვიმუშავე პროკურატურის სისტემაში, შემდეგ იუსტიციის სისტემაში, მაგრამ სულაც არ ფიქრობ, რომ უცხო ვიყავი და ვარ სოფლის მეურნეობისათვის და თუნდაც გარემოს დაცვისათვის. ყოველ შემთხვევაში მე საკმაოდ შეიძლება ითქვას ასე ბუნებრივად ვგრძნობ თავს, ვგრძნობდი სოფლის მეურნეობის სფეროში და ეხლაც არ დამიკარგავს ეს ინტერესები და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ორგანულად შევეწყვე გარემოს დაცვის თემატიკას. აი შეწყობაში რას გულისხმობთ სფეროს ცოდნა ძირეულად ისეთი აუცილებელი არ არის მენეჯერისთვის, პოლიტიკური თანამდებობის პირისთვის? მივხვდი რას ამბობთ. ჯერ ერთი რომ სამართლის ცოდნა ყველა დარგში გჭირდება და ბუნებრივია ეს მეხმარება ორიენტაციაში ბევრ საკითხში. რაც შეეხება განემოს დაცვას, აი როგორ ხართ დაახლოებით ურთიერთ მომიჯნავე და თანკვეთადი ასეულობით დარგი არის მოცული გარემოს დაცვის მიერ. მარტო საჯარო სამართლის იურიდიული პირები რომ ჩამოგითვალოთ, რომელიც ჩვენ სექტორში არის, რომელიც ჩვენს გამგებლობაშია სამინისტროში, მიხვდებით რაოდენ ფართოა ჩვენი წრე ინტერესების. მაგალითად, ეროვნული სატყეო სააგენტო ერთის მხრივ, მეორე მხრივ დაცული ტერიტორიების სააგენტო, მესამე მხრივ ავიღოთ ასევე საჯარო სამართლის იურიდიული პირი გარემოს ეროვნული სააგენტო. გარემოს ეროვნული სააგენტო, სადაც გეოლოგია, ჰიდროლოგია, მეტეოროლოგია, ეს თემები არის ყოველდღიური საქმიანობა. მე მის თქმა მინდა რომ ვერ იქნება ვერავინ ყველა დარგის სპეციალისტი, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ არ არის შესაძლებელი კარგი მენეჯმენტის შემთხვევაში კარგად ოპერირებდე იმ რესურსებით, რომელიც სამინისტროში მინდა ვთქვა რომ არის. ადამიანური რესურსი საკმაოდ კარგი რესურსი გვაქვს იმისათვის, რომ დასახულ ამოცანებს თავი გავართოთ. ანუ გიგლა, თქვენ დასაწყისში თქვით, რომ თქვენს ბევრი რამ არიცოდით ამ სფეროში, ხო? ნელ-ნელა გაიგეთ და ალბათ ამ პროცესში დღესაც ხართ. საზოგადოებამაც ბევრი რამ არიცის გარემოს დაცვის შესახებ. ვიცით უკვე ის, რომ ხის მოჭრა ცუდია, ვთქვათ, ძალიან მარტივ დონეზე, მაგრამ ამ ქალაქში რაც ხელშესახებია მოქალაქეებისთვის, მაგალითად ქალაქში, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, თბილისი, ვთქვათ, გამონაბოლქვი, ვთქვათ, უფაერობა, რის შეცვლა შეძლებთ ხელშესახებს თქვენი აუდიტორიისთვის, ვინც ახლა გიყურებთ? მოდი თბილისით დავიწყოთ და შემდეგ სხვა რეგიონებსაც შევეხოთ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, თბილისი ერთ-ერთი მოწყვლადი ლოკაციაა, მაგრამ ამის გარდა კიდევ გვაქვს საქართველოში რამდენიმე უბანი, სადაც ძირითადი არასაწარმოო გამონაბოლქვები და ემისიები, არამედ ძირითადი დაბინძურება, ჰაერის დაბინძურებელი არის
ავტომანქანები, ნაჩვენის ძველი ავტომანქანები. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სტრატეგიის მიხედვით 2017 წლისათვის საწვავის ხარისხი გვექნება უკვე ევროპული სტანდარტის შესაბამისი და ეს არის თანმიმდევრული გეგმა 2015, 16, 17 წლების გეგმა, როდესაც ეტაპობრივად უმჯობესდება საწვავის ხარისხი. რეგულირებულს უკაცრავად ტყვის შემცველობა, ტყვის შემცველობა პრაქტიკულად აღარ აგვაქვს. საწავში ტყვიის შემცველობა პრაქტიკულად აღარ აგვაქვს, მაგრამ სხვა გამონაბოლქვების, სხვა შემადგენელი ქიმიური შემადგენლების მოცულობა ასევე მცირდება და უახლოვდება ევროსტანდარტის დონეს. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ტყვიაზე ვილაპარაკოთ, მათ შორის ერთ-ერთი მტკივნეული თემაა, შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ დღეს კი არ არის ტყვიის შემცველობა ნიადაგში ან ჰაერში, არამედ ეს შეიძლება წარსულიდან ნარჩენი მოვლენა იყოს. ან უნდა ვეძებოთ სხვა ემისიები, საიდანაც შეიძლება ადამიანის სხეულში მოხდეს ეს მძიმე მეტალი. მე მხედველობაში მაქვს, შეიძლება ეს იყოს ლაქსაღებავები, შეიძლება ეს იყოს მაგალითად სტამბა, სადაც გამოიყენება ასევე. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ემისია? სამწუხაროდ ჩვენი კვლევები თბილისის და არამხოლოდ თბილისის მასშტაბით არ არის ყოვლისმომცველი. ეს არ ეხება მარტო ჰაერის ხარისხის მონიტორინგს. დღესდღეობით თბილისში გვაქვს მხოლოდ ერთი ავტომატური სადგური და სამი მექანიკური სადგური, მაგრამ მიმდინარე წლის ბოლომდე ჩვენი პარტნიორების, იაპონელი მეგობრების დახმარებით, ჩვენ თბილისში გვექნება 4 ავტომატური სადგური და შესაბამისად ჰაერზე მონიტორინგის შესაძლებლობის მაჩვენებლებს, ტრის შემცველობას, ნაწილაკების მახასიათებლებს და იქ ძალიან ბევრ პარამეტრზე იქნება სინჯები გაზომილი, გვექნება უფრო ნათელი სურათი. ყოველი შემთხვევისათვის ჩვენი მცდელობა აქ ორ რამეს უკავშირდება, როგორც უკვე ვთქვით, ძირითადი დამაბინძურებელი ჰაერის არის ავტომანქანების გამონაბოლქვი. ეს უკავშირდება საწვავის ხარისხის გაუმჯობესებას, ეს უკავშირდება საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობას, ეს უკავშირდება ავტოპარკის განახლებას და ავტოპარკში მსოფლიოში აღებული სტანდარტების ეტაპობრივად დანერგვას მაინც და ეს უკავშირდება, რა თქმა უნდა, ქალაქში საკომუნიკაციო არხების განტვირთვას, ახალი урბანული გეგმარების შესაბამისად მოწყობას, რომ განიტვირთოს კვანძები. ბოლოდილა უკაცრავად ტექდათვალიერების აქტუალიზებას აუცილებლად მიიჩნევთ. მე პირადად ფიქრობ, რომ უნდა დავიწყოთ და გადავიწყოთ ეტაპობრივი ტექდათვალიერება. მოგახსენებათ საერთოდ ამ თემას, როგორც ვეხებით და მსგავს თემებს, როგორც ვეხებით, მაშინვე ვაწყდებით ხოლმე საზოგადოების ფართო პროტესტს. საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი აპროტესტებს იმას, რომ ვერ შეძლებენ ძვირია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა შევეგუოთ ერთ რამეს და გავაცნობიეროთ ერთი რამე, რა უფრო იაფი გვიჯდება. ჯანმრთელობა და ეს არის ძალიან ძვირი სიამოვნება, იმიტომ რომ დაავადებები, რომელიც დროთა განმავლობაში გროვდება, გაცილებით მეტ ფინანსური რესურსის დახარჯვას მოითხოვს. ზოგადად მიჩნეულია, თითქოს გარემოს დაცვა არ არის ღარიბებზე ზრუნვა, ანუ ღარიბებისთვის არ არის თითქოს, მაგრამ პირიქით, ისევე როგორც მაგალითად ფიქრობენ, რომ პროგრესი და გარემოს დაცვა ერთმანეთთან უპირისპირებენ წესით, ეს ზუსტად რომ კი არ უპირისპირდება. პირიქით განმაპირობებელია გარემოს დაცვის პრინციპების დაცვა, უნდა უზრუნველყოს პროგრესი. მის გარეშე პროგრესი არ არსებობს. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება ბევრი დიალოგი, ბევრი საუბარი საზოგადოებასთან, რომ ეს პროცესი მათი მხრიდან ასევე იყოს გაცნობიერებული და მოთხოვნადი. ეს მიიღებ თქვენ მემკვიდრეობით ტექდათვალიერების თემა გასულმა ხელისუფლებამ გადაწიავა და რაღაცნაირად მოხდა თავიდან ნაცილება, ვთქვათ, ამ პროტესტის, რაც შეიძლება საზოგადოებიდან მოყვეს ამას. არის კონკრეტული გეგმა, რაღაცა პერიოდამდე არის შეჩერებული, ხო? კი, ისევ გადავადებულია, შეჩერებულია ყოველ შემთხვევაში. 2017-მდე? დიახ. და კონკრეტული გეგმა არსებობს? ცტრალის ეს არ არის მხოლოდ ჩვენი სამინისტროს სამუშაო გეგმა, ამ საკითხთან დაკავშირებით თავის დროზე აქტიურად მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და ეს მუშაობა ისევ გრძელდება, ოღონდ სამცხარო ტემპებთან დაკავშირებით მე არ შემიძლია ზუსტი პასუხი გაგცეთ. დღეს რა ვითარებაა, მე ამ ინფორმაციას ახლა არ ვიცი. რაც შეეხება გამწვანებას, თქვენ ხომ არ იცით უფრო მეტი ბატონ არმანიას მილიონი ხის შესახებ, რომელიც ამ ქალაქში წესით მისი დაპირების მიხედვით უნდა დარგულიყო? მე როგორც ვიცი, ეს პროცესი მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, ორი პერიოდი აქვს, ანუ ყველაზე უკეთესი ეხლა მოვიდა ასე დრო შემოდგომა, როდესაც დამატებითი აქციები შეიძლება ჩატარდეს.
ჩვენ პასუხს ვაგებთ სამინისტროს მასშტაბით მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე. შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად გასულ წელს სამწლიანი პროექტი დამთავრდა წაღვერის სატყეო უბანში 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაიწვა 900 ჰექტარზე მეტი მოიხსენებათ და იქ დაიწყო ჩვენი უცხოელი მეგობრების თანადაფინანსებით და მხარდაჭერით ჩვენს ეროვნულ სატყეო სააგენტოს და ასევე სანერგე მეურნეობასთან ერთად პროექტი და 80 ჰექტარი აღვადგინეთ ერთობლივის ძალისხმევით. პარალელურად ჩვენ ახლა დასახული გვაქვს ახალი ამოცანები, მაგალითად მომავალი წლის ბიუჯეტირების პროცესში ჩვენ განაცხადი შევიტანეთ, რომ ვითხოვთ ფინანსურ რესურსებს, გვინდა 650,000 ძირი მხოლოდ წითელი ნუსხის ჯიშები გავამრავლოთ. ამის გარდა დავიწყეთ ისეთი ჯიშების გამოყვანა, რომელიც გვჭირდება ქარსაფარი ზოლების აღსადგენად და ტყეების განახლებისათვის. ასევე გამოყავს ჩვენ ადგილობრივი ენდემური ჯიშები და წუხარ ახლა მიმდინარე წელს 60 კილომეტრი ქარსაცავი ზოლი დედოფლისწყაროს რაიონში, რომელიც გერმანელებისა და ავსტრიელი მეგობრების დახმარებით და ჩვენი ძალისხმევით იყო გაშენებული, გადაიწვა მთლიანად. იქ სამცხაროდ ნაწერალ ცეცხლი წაუკიდეს და ცეცხლი გადაედო შემდეგ ქარსაფარ ზოლს. ჩვენი ერთ-ერთი ზრუნვისაგანია ქარსაფარი ზოლების აღდგენა, რადგან აქ ბევრი ამოცანა იყრის თავს. ეს არის ნიადაგის დაცვა დაქარიანებისაგან და გამოფიტვისაგან, ასევე მარცვლეულის დაცვა, იმიტომ რომ დათესვიდან ძალიან მალე ქარის შემთხვევაში შეიძლება, აი ვიცი, 80%-იც კი მოსავლის განადგურდეს ქარის გამო. შესაბამისად ჩვენ ამ ამოცანას ვისახავთ და ამ თვალსაზრისით მუშაობთ საკანონმდებლო წინადადებებზე. მიმდინარე წელს უკვე დავიწყეთ კაკლისა და ნუშის ნერგების გამოყვანა ასევე და ვფიქრობთ, რომ ამ პროექტს გავაგრძელებთ, რომ კაკალი და ნუში, როგორც დამატებითი შემოსავლის გენერირების საშუალება ჩვენი მოსახლეობისათვის იყოს მნიშვნელოვანი. თუმცა აი მაინც იმ კითხვას კიდევ ერთხელ დაუბრუნდები, მილიონი ხე რეალისტურია ამ ქალაქში? არა მარტო ამ ქალაქში, ყველგან არის რეალისტური. იმ პერიოდში ვთქვათ, რა პერიოდშიც იყო დაპირება მიცემული? პრინციპში ალბათ კი. რა შეეხება რეგიონებს, თქვენ უკვე გადახვედით ამ თემაზე ნაწილობრივ, თუმცა მაინც მინდა ყველაზე ამ წუთისთვის აქტუალური თემა მიკითხო თქვენ, ხუდონი აშენდება. ხუდონის ელექტროსადგურის აშენების საკითხი უფრო მეტად სოციალურ თემატიკას უკავშირდება, ვიდრე გარემოს დაცვით თემატიკას და უკავშირდება იმ საარსებო გარემოს, რომელთან დაკავშირებითაც იქ მაცხოვრებლებს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი განცდები. შესაბამისად, ეს კომუნიკაცია თუ წარმატებით განხორციელდა მოსახლეობასთან, ხუდონი აშენდება. რა თქმა უნდა, გარემოს დაზიანება ისეთი დოზით არ ხდება, ანუ თქვენ ფიქრობთ, როგორც საპირწონე, როდესაც იდება ეს პროექტი? ორივე კომპონენტია, რა თქმა უნდა. აქ ნებისმიერი პროექტი, ნებისმიერი მასშტაბის პროექტი, რომელიც მოითხოვს გარემოზე ზემოქმედების შეფასებას, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ მიმდინარე წლიდან ასოცირების ხელშეკრულების კონტექსში ჩვენ ახალი კანონ პროექტი გვექნება, ამ შემდეგ უკვე მომავალი წლიდან ალბათ უკვე კანონად ქცეული მოითხოვს უფრო მეტ ჩართულობას და განხილვას საზოგადოების მხრიდან. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ დაგვჭირდება ნებისმიერი ამ ტიპის მშენებლობის განხორციელების დროს ორი რამ დავაკმაყოფილოთ. შეიძლება სამიც. რა თქმა უნდა, ეკონომიკური ეფექტიანობა არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, სოციალური კომპონენტის გათვალისწინება და რა თქმა უნდა, გარემოზე ზემოქმედების შეფასების გათვალისწინება. აი ამ სამი რამის გათვალისწინების შემდეგ, რა თქმა უნდა, უნდა აენთოს მწვანე შუქი ყველა დიდ პროექტს. აი ხუდონის პროექტზე უკაცრავად ეს კომპონენტი, რაც თქვენ გიხებათ უშუალოდ, გზომილია ნორმალურად? ჩვენთან შემოსული იყო გარემოზე ზემოქმედების შეფასება, რომელიც შენიშვნებით დაუბრუნეთ ამ შეფასების ავტორებს. ამის შემდეგ ჩვენთან ახალი დოკუმენტი არ შემოსულა. ჩვენ შეიძლება ვიმსჯელოთ მხოლოდ მაშინ, როდესაც დაბრუნდება დოკუმენტი ჩვენთან, გაითვალისწინეს თუ არა ჩვენს მიერ გამოთქმული შენიშვნები ავტორებმა და შესაბამისად ჩვენი დამოკიდებულებაც იქნება ადეკვატური იმის მიხედვით, რა იქნა გათვალისწინებული, ან ხომ არ იქნა გამონახული ალტერნატივები, რომელთა გათვალისწინებამ დაუშვათ ჩვენს მიერ იდენტიფიცირებული შესაძლო საფრთხეები შეამცირა. იმიტომ რომ საერთოდ ვერ უარყოფთ, ხო, რომ ნებისმიერი მშენებლობა, რა თქმა უნდა, ზემოქმედებას ახდენს გარემოს.
ამიტომ მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში იმ ინფორმაციას დაყნობით, იმ შეფასებებზე დაყნობით, რაც ჩვენთან სამინისტროში არსებობს პროექტთან დაკავშირებით, რომ პროექტი უფრო მძაფრია სოციალურ კომპონენტში, ვიდრე გარემოს დაცვით კომპონენტში. აი ვიცე-პრემიერი კავაძე ხშირად ამბობს, რომ ჰიდროელექტროსადგურები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აშენდეს საქართველოში ბევრი და რომ ენერგორესურსები იყოს ასეთ საკუთარი. თქვენ კი ძანეთ, რომ პროგრესი თანხვედრაშია გარემოს დაცვის გაძლიერების პოლიტიკასთანაც, მაგრამ მაინც მინდა თქვენი ხედვა უფრო მეტად უკეთ განგვიმარტოთ. ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა, თუნდაც სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტი რამდენად არის თანხვედრაში გარემოს დაცვასთან? აი ეს პრინციპულად წინააღმდეგობაშია ერთმანეთთან, თუ შეიძლება რომ საერთო, აი როდესაც თქვა იჩეხება რაღაცა მარტივად რომ თქვა რაღაცა ველი, რაღაცა რაოდენობის თქვა ხე, რომელი რაღაცა პროექტისთვის საპირწონეთ რა უნდა გაკეთდეს? მოდი ასეთი კითხვა დავსვათ. გუშინ მაგალითად იყო პროტესტი სვანეთის ერთ-ერთ დასახლებულ პუნქტში ხარისთან და რამდენიმე საათის განმავლობაში გერმანული ტურისტები ვერ გადაადგილდებოდნენ სამწუხაროდ. აა ჩვენ გვინდა ერთის რო ქვეყანა იყოს კარგი, კარგად ახმადი, კარგი ტურისტული სერვისების შემთავაზებელი, ასე იკითხებოდეს ყოველ შემთხვევაში და მეორეს მხრივ ადამიანთა გარკვეული ჯგუფი მოითხოვდა, ну, შეიძლება პირდაპირ ითქვას, ხის უკანონო ჭრას, ანუ ლეგიტიმაციას, ამას რომ უნდა მოგცეთ ამისი უფლება, რისი კატეგორიული წინააღმდეგიც ვართ ჩვენ და ამ პრინციპს ბოლომდე დავიცავთ, თუმცა ჩვენ არ ვეუბნებით ადამიანებს, რომ ისეთ რა არის უარსგეუბნებით და თქვენ თავს მიხედეთ თვითონ, არა, ჩვენ ვთავაზობთ ლეგალურ გზას, კანონიერ გზას, თანამშრომლობის გზას, ეროვნულ სატყეო სააგენტოსთან კონტრაქტების გაფორმების გზას, ისე რომ ეს პროცესი ჯანსაღად წარიმართოს. მე თქვენი კითხვის პასუხად გამახსენდა ეს და ვამბობ, რომ 25 წლის განმავლობაში ჩვენი სატყეო რესურსების გაჩანაგების გზას ვადგავართ. დღემდე სამწუხაროდ ეს პროცესი ასე მიდის და უკანონო ჭრები არის მასშტაბური ხასიათის. ნამდვილად მხოლოდ მოსახლეობა არაკეთებს ამას ინტერესს და ჯგუფების ხელმძღვანელობენ და არის ინფორმაცია რომ დღესაც. დიდი ფულია ეს და ჩვენი გათვლებით დაუშვათ მარტო ერთი რეგიონიდან, სადაც ახლა ჩავკეტეთ და ასე ვკეტავთ ნელა-ნელა ყველა უბანში, დაინტერესებულ პირებს შეუძლია შევიდნენ გარემოზე ზედამხედველობის დეპარტამენტის ან Facebook გვერდზე ან ვებ გვერდზე და ნახონ ყოველდღიური ინფორმაცია, ყოველდღიური სტატისტიკა, თუ როგორ მოქმედებენ ჩვენი თანამშრომლები. მთელი საქართველოს მასშტაბით წარმოიდგინეთ თქვენ, რომ აი ცენტრალურ აპარატჩის და ველზეც, მინდორზეც ყავს სულ 500 თანამშრომელი და ეს 500 თანამშრომელი საქართველოს მთელი ტერიტორიის მანძილზე ხის უკანონო ჭრას, წიაღის უკანონო მოპოვებას, უკანონო თევზჭერას, უკანონო ნადირობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ამ პროცესებს აკონტროლებენ და ეს საკმაოდ კარგად ჩანს რა დიდი პრობლემების წინაშე ვდგავართ და რამდენად ჩამორჩენილია ჩვენი ცნობიერება იმ რეალობისაგან, იმ საფრთხეების გაცნობიერებისაგან, რომლის წინაშე ჩვენ ვდგავართ. ხშირად სპეკულაციებს აქვს ადგილი, როდესაც ლაპარაკია არაშენდეს ჰესი და ჰესის ადგილზე დაუშვათ ან იმ ტერიტორიაზე გაცილებით მეტი ხეტყია გაჩეხილი. ხშირ შემთხვევაში ადამიანები გულის ტკივილით გვატყობინებენ, რომ გარეგნულად აღიქმება გარკვეული ფართობები როგორც წე, მაგრამ შიგნით უკვე ძალიან ბევრი ადგილი გაჩეხილია. სამწუხაროდ ამას ჩვენ ვაკეთებთ, ამას ადამიანები ვაკეთებთ და ზუსტად ჩვენ ვცდილობთ და ძალიან პრინციპული პოზიცია გვაქვს. ერთის მხრივ რომ ეს პროცესი შევაჩეროთ, მაგრამ მეორეს მხრივ რა თქმა უნდა, არც იმის დაშვებას ვაპირებთ, რომ დიდმა მშენებლობებმა გარემოს ზიანი მოუტანოს. განუმეორებელი და ესეთი კვალი დაატყოს დაუშვათ და პროცესი შეუქცევადი გახადოს. საქმე რაშია? ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება ენერგეტიკა და მათ შორის ჰიდროენერგეტიკა. საქართველო მდიდარია ჰიდრორესურსებით. 26000 მდინარე არის საქართველოში დაახლოებით. აქედან უმეტესობა დასავლეთ საქართველოშია თავმოყრილი 75%. ну, აღმოსავლეთში მოგახსენებათ კი, ну, საკმაოდ დეფიციტურია ხოლმე განსაკუთრებით სასოფლო-სამეურნეო საქმიანობისათვის. და ის რესურსები, რომელიც დასავლეთ საქართველოში არის, არის სასარგებლო ზუსტად ენერგიის გამომშვებისათვის. ყოველწლიურად ენერგიის გამომშვება იზრდება სოფლიოში და საქართველოში და ფასიც იზრდება ყოველწლიურად და ჩვენი პრობლემაა განსაკუთრებით სეზონურობა.
იცით, ხშირად მესმის ხოლმე, რატო პატარა ხესებს არ ავაშენებთ და თითქოს პატარა ხესების მიერ ზიანი უფრო შემცირდება. კი, შესაძლოა ეს ვერსია ასე იყოს, თუმცა ყოველთვის არა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ზამთრის სეზონში, როდესაც წყალმარჩხობის პერიოდია, ასეთ დროს, რა თქმა უნდა, ენერგიის გამომუშავების თვალსაზრისით ჩვენ დეფიციტურ სეზონში შევდივართ. დეფიციტური სეზონი რას ნიშნავს? ეს არ არის მხოლოდ ტელევიზორს უყურებთ ან შუქი გექნება თუ არ გექნება სახლში. თუ ჩვენ გვინდა პროგრესზე ვილაპარაკოთ და წარმოების განვითარებაზე ვილაპარაკოთ, გარანტირებული მიწოდება უნდა უზრუნველყოთ მაგალითად პოტენციური ინვესტორისათვის საკმაოდ დიდი მოცულობის ენერგიისა, ხოლო ჭარბი თუ რამე გვექნება, შეგვიძლია გავყიდოთ ამავე პერიოდში და ეს კიდევ ვალუტის შემოდინების წყარო შეიძლება გახდეს. აქ ბევრი ინტერესი იკვეთება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მხარს უჭერ ეკონომიკის განვითარებას, მე მხარს უჭერ ენერგიის გენერირებას, მათ შორის განახლებული წყაროებიდან აქ ლაპარაკი ამ ზე ქარი, რომელიც ხათაშორის ძვირი სიამოვნებაა ჯერჯერობით იმ ტექნოლოგიური პროცესების დაცვით, ვიდრე ელექტროენერგია ჰიდროელექტროსადგურების გამომუშავებელი. მე მხარს უჭერ ასევე თბოელექტროსადგურების ამოქმედებასაც, მაგრამ შეხედეთ თბოელექტროსადგურები რაზე მუშაობს. მაგალითად, საქართველოში იგეგმება აშენდეს თბოელექტროსადგურები, რომელიც ნახშირზე მუშაობს. ნახშირი რას ნიშნავს? ეს ემისიებია. ემისიებზე ჩვენი ვალდებულები გვაქვს აღებული და ზოგადად თუ ამაზე არ ვიფიქრეთ საერთოდ გლობალური კლიმატის გლობალური ცვლილებების ფონზე, პროცესი შეუქცევადად მიდის. აქ ორი რამეა: ერთი, რა თქმა უნდა, თვით ბუნება, რომელიც იცვლება და მეორეა ჩვენი ანთროპოგენური ზემოქმედება. ჯამში მე საერთოდ მიყავს. მე ჩემი აზრი, რომ მე მხარს უჭერ ყველა შემთხვევაში, მაგრამ ზემოქმედების მინიმალიზაციისკენ ვიბრძვით ყოველთვის, ვაფიქსირებთ ჩვენს პოზიციას და საკმაოდ მკაცრადაც ვაფიქსირებთ ამ პოზიციას და ამას გავაგრძელებთ. ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ მხოლოდ ცალსახა. კატეგორიულად მოვითხოვოთ დაუშვათ თქვათ უარი ჰიდროელექტროსადგურების აშენებაზე ან სხვა დიდი პროექტების აშენებაზე. ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ ის გარემო, რომლის გადარჩენად ჩვენ გვინდა, რომლის დრადი განვითარებისთვის ჩვენ ვართ მოწადინებული, რა თქმა უნდა, იქნება ჩვენთვის, არის ჩვენთვის. და ჩვენ კიდე რა თქმა უნდა გვჭირდება ეკონომიკის და განვითარება და პროგრესი. რა შეეხება თქვენი როგორც მინისტრის ასე ვთქვათ ხედვებს, გასაგებია რომ თქვენ აქ მოხვდით პარტიული ნიშნით ამ პოზიციაზე, ხართ პარტიული, რაც შეგიყვარდათ რესპუბლიკელები, შეგიძლიათ მითხრათ. როდის შემიყვარდა რესპუბლიკელები? ხო, მოდი უფრო ვიტყვი, როდის გავხდი რესპუბლიკელი. სიყვარული და ურთიერთპარტიისცემა, რა თქმა უნდა, პროცესი იყო და ეს გრძელდება კიდევ. 2005-ში გავხდი მე რესპუბლიკური პარტიის წევრი გაზაფხულზე და მას შემდეგ შეიძლება ითქვას, ეს ის პერიოდია ხათაშორის 2005, ახლა გაიხსენეთ თქვენ, საკმაოდ მძიმე პერიოდი, როდესაც ადამიანის უფლების დაცვის კუთხით საქართველო მაინც და მაინც ვერ დაიკვეხის იმ პერიოდში და ბევრის მხრიდან ჩემი კოლეგების, ახალ პროკურატურის ყოფილი თანამშრომელი და იუსტიციის სამინისტროს ყოფილი თანამშრომლის გადასახედიდან თითქოს ერთგვარ სიგიჟეთ აღიქმებოდა, რომ მე ოპოზიციური პარტიის, მაშინ უკვე რესპუბლიკური პარტია 2004-ის ზაფხულიდან ოპოზიციური პარტია იყო და გავხდი ოპოზიციური პარტიის წევრი. Ну, რა ვიცი, მაინც და მაინც ვერ გითხრა, შვიდად ჩაიარა ამ გარემოებამ, რაიმე განსაკუთრებული პრობლემა პირადად მე არ შემქნია და საკმაოდ დიდი ხანი მოუნდი მე, რომ ნელა-ნელა ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ გავრკვეულიყავი პოლიტიკის ლაბირინთებში, ასაც ჩემი ბილიკი მეპოვა. მე მგონი, მყავს საკმაოდ კარგი გუნდი გვერდში, რომელთა დახმარებითაც ეს ადვილად მოახერხა. რესპუბლიკური პარტია დღეს კოალიციაში ერთ-ერთი ისეთი მთავარი შემადგენელია. თუმცა შემადგენელი, რომელიც დიდად სიმპათიას, მაინცა და მაინც თვითონ კოალიციის შიგნითვე ხშირად არ იწევს. რა ტიპის დისკომფორტი შეიძლება ამან თქვენთვის გამოიწვიოს ან გამოუწვევია ნაწყდებით ყოველდღურ საქმიანობაში? მე საკმაოდ, როგორ გითხრათ, ფიქრობ რეალისტურად უყურებ ამ საკითხს, რადგან მიმაჩნია, რომ შეუძლებელია ყველას მოვწონდე ან არ მომწონდეს, ყველა მომწონდეს მე პირადად ან არ მომწონდეს. მაგრამ ისევე როგორც ცნობილი ფრაზა პოლიტიკაზე, რომ არ არსებობენ მეგობრები და არსებობენ ინტერესები, ამ შემთხვევაშიც ჩვენ გვაერთიანებს ინტერესები. საერთო ინტერესების თანხმედრა ეს არ არის კონკრეტული პარტიული ინტერესი, ეს არის პარტიული ინტერესი დანახული ქვეყნის ჭრილში. ჩვენ მიგვაჩნია და ღმად გვწამს, რომ
ჩვენ ერთად შეგვიძლია დღევანდელ არსებულ მოცემულებაში ერთად შეგვიძლია გავაკეთოთ ქვეყნისთვის სასიკეთო საქმეები, ხოლო ცალ-ცალკე და განცალკევებით ასეთი შესაძლებლობა შეიძლება ნაკლებად მოგვეცეს. ჩვენ მიგვაჩნია დაგვჯერა, რომ ეს არის ის მთავარი ამოცანა, ანუ ქვეყნის ინტერესი არის მთავარი ამოცანა, რის გამოც შესაძლოა თქვენი ანტიპატია ჩემდამი უნდა მოვითმინო და ჩემი სიმპატია თუ ანტიპატია შევინახო ჩემთვის. კოალიცია მოითმენს და შეინარჩუნებს აი ამ პოზიციას რესპუბლიკელთა მიმართ, შეიკავებს ამ ანტიპათიას ნაწილი, როგორ ფიქრობთ, არჩევნებამდე მიაღწევს ერთობაში კოალიციისიც კი ითქვა პრესის მიერ გასულ კვირას, რომ ოცნება გადის თითქოს და ამ კოალიციით. კი, სამწუხაროდ მე პრესას, ტელევიზიას, ნუ მხოლოდ პატარა ბულეტებს ვეცნობი ხოლმე დროის დეფიციტის გამო, თუმცა ეს თვალში მომხვდა, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ბოლო პერიოდში აკეთებს თამამ აზრებს გამოთქვავს, საკმაოდ ვერსიების, ესე იგი სპექტრი იმდენად მრავალფეროვანია. შეიძლება აქვს ამ მას საფუძველი, მაგრამ მე რაც ვიცი ჩემი გადასახედიდან, რაც ჩანს, ეს შემიძლია ვთქვა, რომ კოალიციას სჭირდება მონოლითურობა, კოალიციას სჭირდება ერთიანობა. მიუხედავად ცალკეული ადამიანების ხრიდან გაკეთებული, რა ვიცი, ცალკეული განცხადებებისა, რომლებიც შეიძლება აღიქმებოდეს გარედამკვირვებლის ხრიდან, რომ კოალიციაში დაძაბულობაა და შეიძლება ის კოალიცია ვერ მივიდეს ერთად საარჩევნო პროცესზე 2016 წლისთვის, მე ეს განცდა არ მაქვს. კოალიცია სჭირდება განახლება, თქვა როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ყველა სჭირდება განახლება. რა ტიპის განახლება? რა უნდა მოიშეროს კოალიციამ და რა უნდა შეიძინოს? მე ვფიქრობ, რომ კოალიციაში 2016 წლისთვის გამოჩნდებიან ახალი სახეები, ახალი ადამიანები, ახალი, ეს ჩვეულებრივი ყოველი საარჩევნო პროცესის დროს იბადება ახალი პროცესი. ცხოვრების თანამდები პროცესია. ახალი ადამიანები მოდიან, ზოგი მიდის, ზოგი მოდის, რა თქმა უნდა, და თითოეული პარტია ცდილობს, რომ საკუთარი რესურსები, საკუთარი სკამი უფრო და უფრო დააგრძელოს, ასე ვთქვათ, მათ შორის სათადარიგო სკამის დააგრძელოს. შესაბამისად, ამ პროცესში, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია, როგორც არ უნდა იყოს საწყენი ვინმესთვის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონკურენტუნარიან გარემოში ყოფნა ჯობს ქვეყნისთვისაც და პარტიისთვისაც და კოალიციისთვისაც, ვიდრე სტატიკურ მდგომარეობაში აღმოჩენა. იცით რა არის, ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას. მე მაგალითად ხშირად მითქვამს და თავიდან პირველად როცა ვთქვი, სათაშორის ცოტა არაბუნებრივად იქნა აღქმული, რომ არ დაუბადებულ ვარ მინისტრად და ალბათ არც ვაპირებ ამას, რომ სულ მუდმივად მინისტრი იყო. მაგრამ სულაც არ არის ჩემთვის ტრაგედია დაუშვათ პირობითად ხვალ თუ მინისტრი არ ვიქნები. მე არ დამიწყია ამით და არც ამით გაგრძელებას ვაპირებ. ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია ახალი სიმაღლეების დაძლევა. შესაბამისად, ადამიანებს, რომლებიც შეიძლება მოხდნენ იმ სიაში, რომ კოალიციის არჩევნო სიის შემადგენელ ნაწილს აღარ შეადგენენ, ალბათ მათ უნდა დაიწყონ ფიქრი საკუთარი ცხოვრების სტილის განახლებაზე. მე ვიცი, რომ კოალიციაში არის ბევრი ნიჭიერი ადამიანი, ზოგიერთი შეიძლება ნაკლებად ცნობილი პოლიტიკოსია, მაგრამ უკეთესი და წარმატებულია დაავშვათ საზოგადოებრივი ცხოვრების სხვა სფეროში და შეიძლება ზოგიერთი მათგანი ამ სფეროს დაუბრუნდეს. ბანო გიგლა, თქვენ ნება რომ იყოს ვის დასვამდით სათადარიგოთა სკამზე? ჩემი ნება არ არის, მოდი ჯერ ასე ვთქვათ. ჩემი ნება რომ იყოს, მე ზოგადად ჩემი შეხედულებების მიხედვით თავარ ძირითად აქცენტს ვაკეთებ ხოლმე განათლებაზე. არ არის განათლება, არ არის ცოდნა, არ არის ხედვა. არ არის ხედვა, საქმე ვერ კეთდება. დეფიციტი ამისი არის კოალიციაში დღეს. არათუ კოალიციაში, ზოგადად ქართულ პოლიტიკურ სპექტრში არის ამისი და ზოგადად ქვეყანაში არის ამისი დეფიციტი. და ეს დეფიციტი ეტყობა კიდეც ჩვენი პროგრესის ნაბიჯებს, რა ტემპებითაც მივდივართ. თანამედროვე მსოფლიოს აქვს გამაოგნებელი მაგალითები პროგრესის, აი ბოლოს რაც გავეცანი და რამაც აღმაფრთოვანა როგორც ნიმუში ადამიანურობისა, მოგეხსენებათ, არის ესეთი სტარტაპ კომპანია, რომელიც საკმაოდ წარმატებულ ავტომანქანებს უშვებს, ეს არის Tesla. და უშვებს ის ელექტრომანქანებს, General Motors-ის
დირექტორმა ცოტა ხნის წინ ასეთი განცხადება გააკეთა, რომ ერთმა სტარტაპ კომპანიამ ჩვენ ყველას გადაგვისწრო და მართლაც გადაუსწრო გაყიდვებით ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ გვეგონაო, რომ 10 წლის მერე მოვიდოდა ეს დრო, როდესაც შევძლებდით აი ამ ტექნოლოგიები გახდებოდა რეალობაო და ამათ გვაჯობესო და იცი რა ქნა ამ კაცმა ცოტა ხნის წინ. აი ერთ-ერთმა ელონ მასკია ერთ-ერთი დამფუძნებელი დირექტორი ყველა პატენტი, აბსოლუტურად ყველა პატენტი უფასოდ გადასცა კონკურენტებს. Და უთხრა რომ გამოიყენეთ. თქვა რომ სოფლიოში არსებობს 2 მილიარდი ავტომობილი და ჩვენ ვერანაირად ვერ შევძლებთ რომ იმ პრობლემებს, რომელსაც ეს ავტომობილები იწვევენ, მათ შორის გარემოს დაცვით პრობლემებს და ენერგეტიკული რესურსების გამოყენების პრობლემებს გავართვათ თავი მთლიანად. ამიტომ ეს შემთხვევა რატომ გაგახსენდათ? გამახსენდა იმიტომ, რომ მე ვინატრებდი, რომ ჩემს ქვეყანაში გაჩნდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ასე მასშტაბურად აზროვნებენ, რომლებსთვისაც გლობალური სამყარო არის შინაურული გარემო, რომლებსაც შეუძლიათ ასეთი ნოუ-ჰაუები შექმნან ქვეყანაში და ქვეყანას სახელი გაუთქვან, არა მარტო ლამაზი გარემოთი, მდინარეებით, ზღვით, ტურისტული ინფრასტრუქტურით, კარგი სამზარეულოთი, არამედ რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელშიც ლაპარაკობენ ახალ ტექნოლოგიებზე. ისეთი აი ბალტიისპირეთში დაბადებულმა ადამიანებმა შექმნეს Skype-ები, PayPal-ები და მსგავსი რესურსები. თანამედროვე მსოფლიომ ისწავლა პატიოსანი გზით ფულის, დიდი ფულის შოვნის ისეთი ტიპის ხერხები, რომლის გენერირება ჯერ საქართველოში არ ჩანს. ამიტომ მე მაგალითად ვიტყოდი, რომ ყველაზე დიდი პროდუქტი, რომლის იმპორტსაც მე პირადად ხელშეუწყობდი, ეს არის ცოდნის იმპორტი უცხოეთიდან. არა საქონლის, სხვა საქონლის, ცოდნად საქონელია, რა თქმა უნდა, არა ნივთების, არა კვების პროდუქტების, არამედ ცოდნის იმპორტზე. ამიტომ დიდ ფულს დავხარჯავდი, ჩემინება რო იყოს საქართველოს ბიუჯეტიდან იმისათვის, რომ წარმატებული ახალგაზრდების გამოვლინდნენ, რაც შეიძლება მეტი, მათ მიიღონ უცხოეთში განათლება და მერე მათ აქ იღვაწონ ქვეყნისთვის. ბატონო გიგლა, კოალიცია აი ასეთი ლიდერის ძიებაშიც არის ახლა წინა საარჩევნოდ? მე მგონი კოალიციას ამ წუთში ასეთი ამოცანა შეიძლება არ უდგას. მაგრამ კოალიციამ იმ პროცესში, რა პროცესში იმყოფება, შესაძლებელია ბუნებრივად შვას ახალი ლიდერი. კოალიცია მუდმივად განახლებადი ორგანიზმია. თავისი შემადგენლობით შეიძლება იყოს განახლებადი და უკვე შემადგენელი კომპონენტების შიდა განახლებით ასევე იყოს. ესე რომ მე ვფიქრობ ჯერჯერობით ჰორიზონტზე არ ჩანს რაიმე ასეთი, ან ვინმე ასეთი, მაგრამ ჯავახიშვილის არ იყოს აი გმირზე რო წერს, ხო? შეიძლება სადღაც ხის ფუღუროდან გამოჩდეს ვინმე. ვიღაცები ცდილობენ კოალიციის მიღმა დაიწყონ ახალი პოლიტიკური ცხოვრება თითქოს. მე ამას ვამჩნევ, რაღაც პატარა გამოძახილები ამისი ჩანს. თუმცა ბევრას მინდა უთხრა, რომ პოლიტიკა ისევე პროფესიული საქმიანობაა, როგორც ნებისმიერი სხვა. მე გამიჭირდება მაგალითად მოულოდნელად დიდ წარმატებას მივაღწიო მაგალითად რომელიმე სახელოვნებო დარგში. და მეეჭება, რომ ასევე დიდ წარმატებას პოლიტიკურ არენაზე მიაღწიოთ მოუმზადებლად. თუმცა ასევე ბიზნესიც სადაც ახასიათებს ასეთი, მაგრამ თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ გადაახალისებდა ქართულ პოლიტიკურ სპექტს, დაწმენდა ამ პროცესს და გამოაჩენდა უფრო მკვეთრად მხარეებს. აი ბატონო გიგლა, თუ კი კოალიცია დაუბრუნდება ძველ ლიდერს ივანიშვილს, ეს პროგრესის ნიშანი იქნება თუ პრობლემის გაჭირების კოალიციის შიგნით? ამაზე თითქოს მიდის საუბრები, ასე ჩანს ერთი შეხედვით. ამაზე საუბრები მიდის მას შემდეგ, რაც ყოფილმა პრემიერმა გადაწყვიტა დაენტოვებინა სახელმწიფო სამსახური და გადავიდა სამოქალაქო საზოგადოების წრეში. მას შემდეგ მუდმივად არის დისპუტი, მოსაზრეების გამოთქმა, არ უნდა წასულიყო, უნდა წასულიყო, კარგი იქნა, ჯობდა არეჩქარა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ვერ ვამჩნევ მაინც და მაინც დიდ სურვილს, ამისი სიგნალები არ ჩანს, ყოველ შემთხვევაში იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რასაც მე ვფლობ, რაც გარედან ჩანს,
რომ ის აპირებდეს დაბრუნებას დიდ პოლიტიკაში. თუმცა თქვენ თანდათან პარტიელი უკაცრავად, რომ ჩაგეჭერეთ ინახი და შეიძლება ცოტა ხნის წინ ძალიან ისეთ გასაგებად ამბობდა, რომ მოხარული იქნებოდა ამ პროცესის. აა, მოხარული ვიქნები ამ პროცესს არის ერთი, მაგრამ მე ვამბობ, რომ თვითონ იქიდან თვითონ არჩანს ბიძინა ივანიშვილისგან სიგნალები, რომ ის ამას გეგმავს. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი გადასახედიდან ამის მიშელი. გაგიხარდებოდათ თქვენც? მე ვიტყოდი ერთი რამის, რომ პოლიტიკური სპექტრის მეტი სიმშვიდის შემომტანი იქნებოდა, იმიტომ რომ ის უდავოდ აღმოჩნდა ლიდერი, რომელსაც ჰქონდა და დღემდე ინარჩუნებს გაცილებით დიდ გავლენას მიუხედავად იმისა, რომ ის სამოქალაქო სექტორშია გადასული. ეს გავლენა, ლიდერად აღიარება არ მოდის ხელოვნურად. ვერ დასვამ ხელოვნურად კვერცხის გამოსაჩეკად კრუხს, არ გამოჩეკს ის კვერცხებს, ამიტომ ლიდერი ნებისმიერ სოციუმში ასე ხდება, აი დაუშვათ თუ გნებავთ გაიხსენეთ, როცა სწავლა დაიწყეთ უნივერსიტეტში, პირველ კურსზე, პირველ ვიღაც მაშინვე გამოიკეთა ჯგუფხელად, ვიღაც მაშინვე გამოიკეთა რაღაც ლიდერად. 2-3 დღეში იკვეთება ხოლმე ასეთი ადამიანები და ხელოვნურების კომპონენტი, ვისაც როგორც კი შემოიტანთ, ის დიდხანს ვერ ცოცხლობს. ამიტომ ის ბუნებრივად იყო ლიდერი, დღემდე ინარჩუნებს ამ პოზიციებს, თუ დაბრუნდება, მე ვფიქრობ, ეს შეიძლება პოზიტივის მქონე იყოს, იმიტომ რომ დღეს ვხედავ ესეთი წყლის ადუღების წინა პროცესი რო არის, პირველი ბუშტულები რო ჩდება. აი ასეთი პროცესი არის და ამ პროცესის, ასე ვთქვათ, ჩაცხრობა დამშვიდებაში, ფიქრობ, მას მნიშვნელოვანი როლი შეიძლება ქონდეს მისი გავლენის გამო. ღარიბაშვილი გახდა ასეთი ლიდერი თუ ვერა, ბუნებრივი? ჩიტრა არის მასშტაბებით, ალბათ არ ეწინება პრემიერს, რომ ბიძინაშვილი ივანიშვილი გაცილებით მაღალი მასშტაბის ლიდერი იყო და დღემდე ინარჩუნებს ამ პოზიციებს. ხოლო ღარიბაშვილის გავლენები უფრო ერთ სიბტყეშია, ის თანამდებობრივად, რა თქმა უნდა, აღიარებულია ყველას მიერ, როგორც ნომერი პირველი, გავლენიანი თანამდებობის პირი, ხოლო როგორც პოლიტიკური ლიდერი და პოლიტიკური ფიგურა, მე ვფიქრობ, რომ ის ერთ სიბტყეშია რამდენიმე მაღალი თანამდებობის პირთან ერთად. აი ბატონო გიგლა, ახლა კახეთში თქვენს მხარეში მიდის ესეთი მენტალური ბრძოლა ორ კანდიდატ შორის. ერთ-ერთი არის ხიდაშელი, თქვენი წარმომადგენელი, მეორე არის ირმა ინაშვილი. ეხა დებატები უნდა გქონდეთ, ჩვენ როცა ეთერში ვართ. და ახ ძალიან საინტერესო იქნება ეს სავარაუდოდ. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში უნდა ყოფილიყო დებატები, სამწუხაროდ მე ჯერ არ ვიცი როგორ მიდის პროცესი. ეს მინდა კითხოთ, სწორედ თითქოს ასეთი შთაბეჭდილება მრჩება მე როგორც ერთ მოქალაქეს, რომ თქვენ რესპუბლიკელები ამ შემთხვევაში კოალიციის ნაკლები მხარდაჭერით სარგებლობთ. აი ამ ბრძოლაში თითქოს მარტოა იქ ეს კონკრეტული კანდიდატი თქვენი, ეს მეჩვენება? ვისაც ეს განცდა აქვს, ჩვენ ყველას უნდა დავანახოთ, რომ თამუნა ხიდაშელი არის კოალიციის კანდიდატი და არა რესპუბლიკელების კანდიდატი. ვისაც ოდნავ მაინც ადმე განცდა აქვს იმის, რომ ეს არის რესპუბლიკელების ომი, მათ უნდა დაინახონ, რომ ეს, ნუ, ომი არა, უკაც არ მინდა ეს, ნუ, აი, გნება პოლიტიკური ბრძოლა დავარქვა. ხო, ეს არის საერთო კოალიციური ამოცანა და საერთო კოალიციური სიმტკიცის განმაპირობელი და საერთო მომავალი წარმატების განმაპირობელი ამოცანა. ჩვენ მე ვიყავი რამდენიმე შეხვედრაზე, რამდენიმე სოფელში, ვესრებოდი თამუნასთან ერთად, შევხვდი ადამიანებს და ვხედავ ჩემი განცდები, ჩემი პირადი სუბიექტური აღქმა არ არის ისეთი, რომ შეშფოთებული ვიყო. მაგრამ რახან ეს კითხვა პირველი თქვენ არ დაგისვავთ და რახან ეს კითხვა საზოგადოებაში ტრიალებს, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამ კითხვაზე ნათელი პასუხი გაეცემა ჩვენი მხრიდან, კოალიციის მხრიდან, კოალიციის ლიდერების მხრიდან, მათი აქტიური ჩართულობით და, რა თქმა უნდა, პოზიციების დემონსტრირებით, თუ ვინ არის მათი კანდიდატი. იმიტომ რომ სპეკულაციები, რომ ის კი არ არის კანდიდატი, მე ვარ კანდიდატი და ესეთი საუბრები გარკვეულ დონეზე მომისმენია, გამიგია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ადვილია ამ შემთხვევაში ყველა იზე წერტილი დაიწყოს. აი გამორიცხავთ, რომ კოალიციის შიგნით ბევრს ინაშვილი მეტად ესიმპათიურებოდა ვიდრე რესპუბლიკელთა წარმომადგენელი თამარ ხიდაშელი? ბევრს არა, ცალკეულ ადამიანებს შესაძლოა. მაგრამ პოლიტიკური ესტაბლიშმენტს კოალიციის შიგნით, პოლიტიკურ ძალაში, ქართულ ოცნებაში, მე შემიძლია ვთქვა, რომ აქვთ
ცალსახა დამოკიდებულება სიმპათიების თვალსაზრისითაც და პოლიტიკური ინტერესების თვალსაზრისითაც. ხოლო ცალკეულ ადამიანებს არ გამოურიცხავ, რომ აქვთ ასეთი სიმპათიები ირმას მიმართ, ну, სიმპათიები და ანტიპათიები მოგეხსენებათ ძალიან სუბიექტურია. აი ეს ხალხის პრინციპული ველია, ბრძოლის ველი. Идеологиური ბრძოლა მიდის პრაქტიკულად იქ ბევრ მიმართულებაში. ჩემი შეფასებაც ასეთია, რომ აქ კი ეს არის ის საჯილდაო ქვა, როდესაც ჩანს მხარეები идеოლოგიური ბრძოლის კონტექსში, როგორც არ უნდა გვერდია უაროთ ამას და ვთქვათ, რომ იცი რა საგარეჯველებს სულ არ აინტერესებთ. საგარეჯველებსაც აინტერესებთ ეს და ზოგადად საქართველოში საკითხი უნდა გაირკვეს, რადგან შესაძლოა უშუალოდ კანდიდატის მესიჯებში პირდაპირ ეს არ იკითხებოდეს. მე სამწუხაროდ დეტალურად არ ვიცი რა მესიჯებით გადის ის მოედანზე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ტელევიზია, რომელთანაც ის არის ასოცირებული, ძალიან ხშირად პირდაპირ პედალირებს პრორუსულ აქცენტებს აკეთებს. შესაბამისად, აქედან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ კი, აქ идеოლოგიურ ჭიდილთან გვაქვს საქმე. და მოდით კახეთში დავრჩეთ თემა, რომელიც თქვენთან ძალიან ახლოს იყო ბოლო პერიოდში, ეს არის ყურძენი. და ის პროტესტი, რომელიც გლეხებს აქვთ ხელისუფლების მისამართი, თქვენ რომ იყოთ ახლა ისე თქვენს პოზიციაზე აგრარულ კომიტეტში, რა რეკომენდაციას მიცემდით მთავრობას? რა არის იქ არსებობს სივრცეები, რომელიც ასათვისებელია? კი, რა თქმა უნდა, არსებობს და ამ გზას მთავრობა ადგავს. მე ვისურვებდი, რომ ეს ტემპი დაჩქარდეს და ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ რამდენიმე კომპონენტზე. პირველი, იმისათვის, რომ ქართველი გლეხი, საქართველოს ნებისმიერი მაცხოვრებელი, რომელიც სოფლის მეურნეობით არის დაკავებული, იყოს წარმატებული, ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, ეს არის სახელმწიფო სამოცანა, მაღალი ცოდნით. ცოდნა, ტექნოლოგიებისადმი ხელმისაწვდომობა, რადგან აქ იბადება, აქედან იწყება. ამას დრო ჭირდება. დრო ჭირდება, მაგრამ იცით რა, თუ ყოველთვის გადავდებთ ხვალისთვის, ეს დრო კიდევ უფრო ხანგრძლივი იქნება. ეს დაწყებული პროცესია და მეტი ინტენსივობით უნდა გაგრძელდეს. რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთი დღის ამოცანა. ეს ერთი. მეორე, პროცესი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, ეს უნდა გაგრძელდეს, რომელიც გულისხმობს კოოპერირების პროცესს. ერთი ადამიანი, ერთი მეურნე, ერთი მევენახე თუ სხვა რომელიმე დარგის სპეციალისტი სოფლის მეურნეობაში ვერ გაუმკლავდება იმ სიმძლავრეებს, იმ პრობლემებს და ეს ჩანს მევენახეობაში. მაგალითად, მიმდინარე წელს თხილის გადამამუშავებელი საწარმო კოოპერატივი შეიქმნა, რომელშიც 542 ადამიანი გაერთიანდა სოფელ დარჩელში. ეხლა წელს უკვე იგეგმება, რომ სიღნაღის რაიონში და დედოფლისწყაროს რაიონში ასევე შეიქმნას უკვე მევენახეების კოოპერატივი და ამ პროცესს სახელმწიფო ხელს შეუწყობს. ასეთ შემთხვევაში მევენახეები არ დადგებიან პირისპირ ღვინის ქარხნების წინაშე. სუბსიდირების მომხრე ხართ? სუბსიდირებას განათლებაში მომხრე ვარ, არა პირდაპირი სუბსიდირების მომხრე და გეტყვით რატომაც. მაგალითად, პატარა მეურნეები, რომლებმაც ღვინის ჩამოსხმა დაიწყეს, კარგი ხარისხიანი ღვინის დამზადება დაიწყეს, ისინი წარმატებით ყიდიან საკუთარ პროდუქტს და არც ერთი ბოთლი გაუყიდავი არჩევათ და მინიმალური ფასი ხან, აი 8 ევროთ მაგალითად ვიცი ერთი ადამიანი, აქვე ახლოს თბილისთან ახლოს აქვს და აქ ტურისტული საკმაოდ კარგი შექმნა ინფრასტრუქტურა, მასთან ბევრი ადამიანი მიდის ღვინის დეგუსტაციისთვის და ასევე უცხოეთში ყიდის 8 ევროზე ნაკლებად ყოველს აკეთებს. თუმცა აი ხაი თქვენ თუ მოგისმენთ რიგითი გლეხი, რომელსაც აქვს პროტესტი, მისთვის თქვენი სიტყვები შესაძლოა არ იყოს დაამშვიდებელი, როდესაც ეუბნება ხელისუფლების წარმომადგენელი, რომ წადი და ცოდნა შეიძინე. აი დღეს როცა აქვს მოკრეფილი ყურძენი ჩასაბარებელი, აი დღეს რა გამოსავალია ამ ეს გასაგებია თქვენი ხო ესეთი გზელვადიანი ხედვა? არა, ეს არ არის გზელვადიანი. ეს საკმაოდ მოკლევადიანი პროცესი შეიძლება იყოს და ეს ამოცანა შეიძლება გადაიჭრას ერთი წლის მანძილზე. ერთი წლის მანძილზე შეიძლება ეს ამოცანა გადავლახოთ, რადგან ის, რასაც მე ვამბობ, დაუშვათ, რომ მოგების მარჟა სათჩება არაპირულად წარმოებაში, არამედ ამ პროდუქტის გადამუშავებაში, ხო? ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ და კონკრეტული ადამიანები, კონკრეტული
კონკრეტული გვარები და სახელები შემიძლია დაგესახელოთ, მაგრამ შემიძლია გითხრათ ერთი ჩემი ყოფილი თანამშრომელი, რომელიც პროკურატურაში მუშაობდა, ჯემალ ვეშაპიძე, საგარეჯოს რაიონის სოფელ დიდი ჩაილურიდან, რომელმაც დაიწყო ღვინის გადამუშავება, ღვინო დააყენა, ჩამოასხა ბოთში და საქართველოში ყიდის ღვინოს საკმაოდ წარმატებულად და არანაირად არ აწუხებს ის პრობლემა, რა პრობლემები შეიძლება აწუხებდეს სხვა ადამიანებს დღეს. ამიტომ ეს არის ორმხრივი მოძრაობის გზა. ჩვენ როცა მოვდივართ აქე და ამ ნაბიჯებს გავდა, ვცდილობთ რომ ხელი შეგიწყოთ, თქვენც იგივე უნდა მიიღოთ. რა დააშავეს მაშინ პამინდურის მოყვანება, ციცაკის მოყვანება, ბადრიჯნის მოყვანება, ქერის, ხორბლის, მანდარინის და ასე შემდეგ. შარშან მაგალითად ვაშლზე სუბსიდირება იყო მხოლოდ არასტანდარტულ ვაშლზე და ასევე მანდარინზეც მხოლოდ იყო და ციტრუსებზე ზოგადად არასტანდარტულ პროდუქტზე. შესაბამისად, მე ვიცი ჩემს მშობლიურ კუთხეს, ჩემი მშობლიურ კუთხის შვილებს უმადირობა არ ახასიათებთ. არ უნდა ისტორიულად არ ახასიათებდათ უმადურობა და მე არ მინდა რომ მათში ეს უმადურობა დავინახოთ. სახელმწიფომ ძალიან ბევრი, აი შეუდარებლად ბევრი გააკეთა კახეთისთვის, ზარალის ანაზღაურება, საწინააღმდეგო სადგურები, სუბსიდირება, ხნათესვის საგაზაფხულო ხნათესვის პროექტები და პროგრამები და სხვადასხვა. ახლა მაგალითად ჩინეთში ბოლო ვიზიტის შემდეგ საკმაოდ დამაიმედებელი ინფორმაცია მივიღეთ, ხო, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმების პროცესი დაიწყო და ამავე დროს ღვინის ექსპორტის პროცესის ხელშეწყობა იწყება. ერთ-ერთ პროვინციაში, ოღონ ამ პროვინციიდან შემდეგ მთელ ჩინეთში დისტრიბუციაზე ლაპარაკი, რომელთაც მე ვარ ინფორმირებული, მე ეს მაიმედებს იმისათვის, ჩემი ერთი კოლეგა ხუმრობდა ასეთი ლოზუნგით, რომ დავიწყოთო საქმიანობა ჩინელებთან, დამილია ერთი ჭიქა. ხო, საქართველოს მთელი ღვინის რესურსი ამოიწურებავ. ეს პროცესი მიდის, ამიტომ გაჭირვებასაც ერთად უნდა შევეგებოთ და კი არ შევეგუოთ, მისი გამოსავლის გზები ვიპოვოთ. ან პროტესტის ის ფორმა, გზების გადაკეტვით არ მიდის სწორ გამოსავალთან, მით უმეტეს თუ ცალკეულ შემთხვევაში პოლიტიკური სპეკულაციების საგანი შეიძლება გახდეს. ბატონო გიგლა, ჩვენ ფინალში ვართ, ამიტომ მინდა გითხოთ აუცილებლად პროტესტით დასრულეთ ახლა თქვენი ბოლო ფრაზა. ასეთი კერები მრავლდება ფაქტია სხვადასხვა სფეროში. ბუნებრივიც არის ხელისუფლებას ბევრი უკმაყოფილო ამორჩეველი ეყოლება მიწურულ შესაძლოა ვიდრე დასაწყისში. თქვენ რაღაც პერიოდი გაიარეთ ამ წუთში ჩვენი საუბრის დროს კომერციულ ბანკებში ლარი 2-5 გადაცდა. არსებობს შეკითხვები, როდესაც გიგი უგულავას თემაზე თქვა გუშინ იყო ძალიან სერიოზული კითხვები, ნამდვილად ავად გახდა თუ არა ერთ-ერთი მოსამართლე ბატონი ტურავა თქვა. ბევრი ბევრი კითხვა არსებობს მედიასთან დაკავშირებით, არსებობს კითხვა ყველაზე მეტად რითაც ამაყობდა თქვა ახალი ხელისუფლება. როგორ ფიქრობთ, აქვს ხელისუფლებას თქვენსას რესურსი რომ ახალი დაპირებები გასცეს და ამ გაცემისას კვლავ კონდეს ამორჩეულის დობის იმედი? მე პირადად მე ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც მე წარმოვადგენ და ის ადამიანები, ვისთანაც მე ხშირი კომუნიკაცია მაქვს კოალიციის ფარგლებში, ვისთანაც მსგავს საკითხებზე დიალოგი მაქვს ხოლმე, შემიძლია ვთქვა აი ცალსახად, რომ ღრმად მწამს, რომ გვაქვს ჩვენ ის რესურსი, რომელმაც შეიძლება მივიყვანოს განახლების გზასთან, ზუსტად ახალი დანაპირების, ახალი ეტაპის დასაწყისთან. ბუნებრივი პროცესია, რომ ნებისმიერი ხელისუფლება არჩევნების მეორე დღეს ლეგიტიმაციის გაცლებით მაღალი ხარისხით სარგებლობს და ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ეს ლეგიტიმაცია იჭმება და იფლანგება. ამ პროცესში შესაძლოა ჩვენს ბევრი შეცდომა დააუშვით, შესაძლოა პოლიტიკური პროცესი წავიდა ასე, შესაძლოა გლობალური სამყარო ისეთი გამოწვევების წინაშე დაგვაყენა. ახლა მაგალითად ლარის პროცესი ხო მუდმივად ჭიდილია, ქვეყნის შიდ სულ ამაზე მიდის კამათი, რომ შიდა ფაქტორებია გადამწყვეტი თუ გარო ფაქტორებია გადამწყვეტი. მე სულ იმას ვამბობდი, რომ ორივე ფაქტორი გადამწყვეტია და მნიშვნელოვანია, რომ გარე ფაქტორების გავლენა საქართველოზე არის, ნუ ჩვენი პატარა ეკონომიკის პირობებში, არანაირად არ ამშვიდებს ეს ადამიანს, რომელსაც აქვს კრედიტი, ხო, ბანკში გადასახდელი და მე პირადად დავუშვათ, როდესაც მიხდებოდა ხოლმე, რომ შემეძინა დოლარი, არანაირად სიამონების განცდას არ მგვრის, ხო? მაგრამ რეალობასაც თვალი უნდა გაუსწოროთ. მიუხედავად ამისა, მიუხედავად ამ სიძნელეებისა და აიასტი პროცესებისა, მე მგონია, რომ ჩვენში არის პოტენციალი იმისათვის, რომ ახალი სიტყვა უთხრათ ამომრჩეველს, მივიდეთ, დაველაპარაკოთ მას,
და აი ამ ყველა გამოწვევას რაც თქვენ ბზანეთ. ეს სერიოზული გამოწვევებია. თუ ამ გამოწვევებზე პასუხი არ გავეცით, მაშინ 2016 წელს ალბათ დიდი იმედი არ უნდა გქონდეს, ჩვენ უკვე ახალი სტანდარტი დავამყარეთ. ის რაც ხდებოდა ადრე, მე გულისხმობ არჩევნების შედეგების გაყალბებას და რასაც ჩვენ სამანი დაუდეთ 2012 წლის შემდეგ ორი არჩევნებით დავადასტურეთ, რომ ეს ამ ქვეყანაში შესაძლებელია. მე მგონია, რომ და არათუ მგონია ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ამ გზას არ გადაუხევთ. შესაბამისად, ჩვენი ერთადერთი ძალა ამ შემთხვევაში არის საკუთარი თავის, საკუთარი შინაგანი ენერგიის მობილიზება და ამ მობილიზებით დარწმუნება ამორჩეული საქართველოს მოსახლეობის, რომ დიახ, ჩვენის ხალხი ვართ, ჩვენის კოალიცია ვართ, ვისაც ჯერ კიდევ შეუძლია ქვეყანა პროგრესისკენ წაიყვანოს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. Thank you.